კრიპტობაზრის სპონსორია CoinMania, შენი საიმედო თანამგზავრი თავისუფალ მომავალში. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გადაცემა კრიპტობაზარი 12 საათზე და ზოგიერთ ჩვენ კი მათი ხალათიანი სამყვანები ხალათიანი ვარ. მოკლედ დღეს ვეცდებით რომ დავისვენოთ ერთი დღე მაინც ბოლომდე გადაცემების ადრესს. კი, და მაგარი ამინდია ძალიან. დღეს საუბარი გვექნება სიახლეებზე, ჯიგრებო და ასევე რავის კითხები გამოვშთ რაც დაგჭა თქვენ და ასევე გვექნება ჩვენი პროგნოზების ამბავიც. ეს ფინანსური რჩევა არ არის, მაგრამ თან ფინანსური რჩევა არის. ეგეთი ამბავი. ახლა კი შეგახსენებთ მეგობრებო, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია CoinMania წერტილი G. შესაბამისად თქვენი საიმედო მეგობარი თავისუფალ სამყაროში. აი GTA-ის კაცმა, აგერ დაგვანა კაცსორი. GTA-ის და GTA-ს კაცმა. GTA. კი ბატონო. ასე რომ ჩვენი სპონსორია ეს შესანიშნავი სასტუმრო, ხო? თუ სადაც დავი, ძალიან კარგი დროს ვატარებთ. მე მაგალითად ძალიან ყოფილი ვარ და დიდი მადლობა ამისთვის. ოქრო ხალხს, აგერ სტაფს დიდი მადლობა და რა ვიცი, დიდი მადლობა ზოგადად. აი ახლა კამერის უკან რომ მოძრაობდა ერთი რაზმა მუშაობდა დიდი გულმოდგინებით შესაბამისად იცოდეთ ვინ არიან ბექში. კი, ბექში ყველაფერი დადესტა დიდი მადლობა მათას. მოდი სახლებით ასევე იმასაც ვეტყვით ბარემ ავთო რომ ანაკლია სასულანაკლია იყიდება კრიპტოში შეგიძლიათ ხო ვიცი ხო ვიცი 4 მილიონ დოლარად იყიდება ეს საოჭო ფასი არის შეგიძლიათ დაუკავშირდეთ დაკავშირდეთ ადმინისტრაციას და ჩვეულებრივად იოჭერთ შეგიძლიათ თქვა იყიდოს რა. მე გვაქვს ასევე ფანდრაის სისტემა ვინც ახლა შემოგვიერთდით მაგალითად ფიატანგარი შენ და კრიპტო ანგარიშები არის ჩვენ დისკრიფშენში მითითებული. ესე ვთქვა და შეგიძლიათ თანხები ჩარიც მისთვის, რომ ეს თანხები ისევ თქვენ მოხმარდეთ შემდეგ პირველი ერთ-ერთი შეხვედრა ჩანისტული იქნება, როდის იქნება უთო, როდის იქნება შეხვედრა პირველი ბარში ერთ-ერთი ბარში და აგვისტოს და გავიგეთ უფრო დაზუსტებით, ანუ 7 თუ 8 აგვისტო ამას გავიგეთ. აა, ოკეი. ცოტა ამოდერმე დღეში. კონკრეტ აბაშიძეზე იქნება კაი ამბები. კი, აბაშიძეზე დაგელოდებით, რა ვიცი, აგერ შეიძლება ტრეიდერებზე ტრეიდერებო, ბევრმა გამოხატეთ უკვე სული. რამოდენიმეს გიცნობთ უკვე შორიდან, ასე რომ ვთქვა, ჩვენი ასე რომ ჯგუფებში აქტიურობით და რა ვიცი, საუბრებით და მთელი ამბებით და რა ვიცი, უკვე ვიღაცებზე გადაწყვეტილი მოგ ვინც იქნება ჩვენთან ერთად, მაგრამ დანარჩენებმა იმოკლეთ არ ჩამორჩეთ, რა ვიცი, ცოტა მოიხოდეთ და ვისაც გექნება სული ტრეიდერები, ტრეიდერებს შემოგვიერთდით. რამოდენიმე მოგწერეთ საერთოდ თქვენი თანხით არ შემოხვიდეთ, თუ შემოხვალთ თანხით, თქვენი პირობები გექნება ინვესტორ, თქვენი პირობები დაელაპარაკებით, ყובה იქნება, ტრანსპორტირება იქნება, ესე დეტალები იქნება მოგვარებული და უბრალოდ მოგიწევთ მოსვლა და მეუცხე მისმედოს თავის ხალი გრაფიკით მოხვალთ და ესე ვთქვა ივაჭრებთ და რა თქმა უნდა საკმაოდ ცუკე პროცენტი იქნება თქვენ, ნუ ამ დეტალებზე ინვესტორები. Ну, ახლა მე უკვე ეს თვითონ მოილაპარაკებ თქვენ ჯერ პირველი უნდა გადალახოთ აგვისტოს სატესტო რეჟიმი, სატესტო რეჟიმის შემდგომ უკვე თქვენ თქვენი პირობები გექნებათ ინვესტორად და თქვენ თვითონ ჩამოყალიბებით, შეთანხმებით ინვესტორთან რა გსურთ. რა ვიცი, რა პლატფორმაც იქნება, როგორი კონცეფციაც იქნება, ამას ჩვენ აგიხსნით, არ არის ეგ პრობლემა. შემდგომ უკვე ყველა ერთად ფაქტობრივად ერთ გუნდს ვეძებთ, სადაც გუნდად უნდა შევიკრა და არა ვიღაც თვითო ტიპი, რომელიც ის რა ხარ, ვისაც და დას რა მოკლედ გუნდური ამბავი და მოხდეს. ამას ასევე მეგობრებო, ბევრმა მოგწერეთ ჩვენ page-ზე, ვისთვისაც არ გიპასუხი არ გეგონოთ რომ რა ვაიგნორებთ ან ყურად ღებას არ ვაქცევთ, უბრალოდ იმდენად ბევრ რაღაცას ვაკეთებთ ერთდროულად. Facebook-ის page-ზე პასუხისთვის აღარ ვცალია ხოლმე ძირითადად და მე საღამოს დაგმილები. თუმცა გამოასწორეთ მაგას არ ვიცი. არა, პასუხებთ აუცილებლად. კი, ხო მოკლედ ეს პერიოდი დაიმთხვა ახლა, აქეთ რო ვარ, კიდე რაღაცებს ვაკეთებთ და ნუ თან ვისვენებთ. ვცდილობთ. კი, გასვენებას. რამოდენიმე სიახლით დავიწყოთ ბუკაჯან. მოდი პირველი ჩატთან დაკავშირებით თქვათ. თქვათ ჩვენი პოზიცია, ჩვენი აზრი, ჩვენი აზრით შორტის ამბავია, შორტის გახსნილი გვაქვს, უკვე იცით რომ ორი დღეა შორტი გახსნილი გვაქვს. მიუხედავად იმისა რომ გამყიდველებიც არის უძალიან დებიან, ტვიტერზე იმას დაწერა რომ დიდი ალბათობით PR ან დათვები დაიწყებენ აქტიურობასო და ну нахот да ара ашкарад мзад дактуле баре датვები ზედა რეზისტენს 50-49 და უკვე დედა უტირეს ორჯერ სადა გარგობა ბიტკოინმა და ორივეჯერ მოკიდეს და ბეჭებზე დაანაცხეს ა კი ანუ ვერ გადავა რეზისტენსი წარმოადგენელი კი და აი რეზისტენსი რომელიც გადასალახი იყო 51000 არის საუბარი ეს რეზისტენსი ვერ გადაიღო ამისად ხო ჯერჯერობით ესაბამისად დათვებმა ანუ უფრო იძალეს დათვებმა და ესე თქვა
ხარებს ჯერ ჯობია. ხო, ორი ვერსია ახლა რა, რაი ასულაპარაკი მე ეგრო პირველ ვერსიას მე ვფიქრობ რომ 38-დან 800-მდე უნდა ჩამოვიდეს ეს. პირველი ჩამოსული. კი. უნდა დაიტესოს 38-დან 800-ზე. რა ჩაწესდეს კარგად. ხო, აი მაგას მაინტერესებს, შენ რას ფიქრობ მაგაზე მაგალითად? მე აი მე long term-ში ვფიქრობ რომ რაღაცები ხვევი, ძალიან ხვევი და სატესტია და უბრალოდ არ ვიცი რა დროს დაიწყება ეს ამბავი და დიდი ალბათობით მგონია რომ თუ ახალ მოძრაობებს გააჩნია რა, ახალ უნდა დავაკვირდეთ კარგად მოძრაობებს რა, იქ ზოგადად სანთესაც უნდა დავაკვირდეთ, ზოგადად აი აქტიულობას ტრენდსაც უნდა დავაკვირდეთ, ტრენდის მოძრაობებსაც უნდა დავაკვირდეთ და შესაბამისად მივიღოთ გადაწყვეტილება. ეხლა წუხელ ვერა ჩვენ და კლად ისეთი კარად და ისე ვერ იდგა ბიტკოინი და ეს ყიდველები ვერ იყვნენ ესე ვთქვათ იმაზე რა ქვია ხოდზე რა, ესე ჟარგონად ვთქვა. შესაბამისად აი ეს მოძრაობები დაგვანახებს შემდეგ სურათს და მე მგონია 38 კი არა უფრო ქვევითაც უნდა წავიდეთ რა თქო და კი თან ზოგადად ყველა უკვე ბაზარზეც აი როგორ აი ეს სიგნალები რომ ნენერა ჭორები ჩემოდის ხო იცი აი ბაზარზე შეინიშნება რომ ბევრი უკვე ტრეიდერიც და ბევრი ტვიტერზეც უკვე წერს რომ bearish სიგნალებს ელოდებიან, შეიძლება ეს მოლოდინები გაუქარწყლონ ჩვენმა ვეილებმა და ცოტა წაი ხელონურო თამაში შემოგთავაზონ ნახოთ, მაგრამ რა ვიცი ერთი რაც ვიცი რომ აშკარად ჯერჯერობით ტრენდი შეცვლისკენ მიდის, ფაქტია რომ გადაუხვია ტრენდი, ახლა უნდა ჩამოყალიბდეს შემდეგი სათელი ფაქტობრივად ქვემო წამოვა თუ ისე გვერდზე გააგზელებს სიარულს თუ ზემოთ წავა. მაგ შემთხვევაში თუ რავი ქვემო წამოვიდა, ესე იგი საერთოდ დასტურია უკვე ეგ იმის სიგნალია, რომ უბრალოდ ფრთხილად უნდა იყოს ყოველთვის სტოპები დააყენოთ, რომ რამე манипуლირებადი პერიოდი აი გუშინ რა სტოპებზეც ვილაპარაკეთ, თქვის იგივე ამბავი გქონდა რა, ანუ ის სტოპები, ანუ ისაც არ გიახოთ გუშინ ეს გადაცემა შეგიძლიათ ახოთ YouTube-ზე შეგიძლიათ ჩვენო ჩვენი არჩი და ხოთ ვენი არჩი და ხოთ გამოიწეროთ ეს არჩი და ნახოთ გუშინდერ გადაცემა, სადაც საუბრობთ ამ სტოპებზე და შეიძლება მათ სტოპები ჩაყოთ რა. რაღაცა კაი ამბები იყო ხო? თუ რაღაცას მეუბნებოდეს. კი, დღეს ნულიდან კაი ამბები გაიჩიდა. ლაითკოინის ჰოლდერებო, ჩემი ჩათვლით. ხო. გილოცავთ. ლაითკოინი წინ მიიწევს ხათაშორის დღეს თუ გუშინ აღარ მახსოვს ნიუ ეგმა დაამატა როგორც ლეგალური გადაკეთების ოფშენად და შესაბამისად შეგიძლიათ მაგალითად ოფშენებში შეხვიდეთ, შეცვალოთ პეიმენტები, დააჭიროთ ბიტფეის და გადაიხადოთ ლაითკოინით. ლაითკოინით იყიდოთ ეს ყველნებისმიერი ტექნიკა რომელიც ნიუ ეგზე იქნება დადებული. დიდი ალბათობით long term-ში რაღაც პოზიტიურ სიგნალებს მოგცემს. ძალიან კარგი ის იქნება, იმიტომ რომ ნიუ ეგი ერთ-ერთი უძლიერესი მარკეტი არის მოხალოდა სოფტიეში და მეც თან ლაითკოინს უკვე როგორ აი დეიტები ხო გააკეთეს, პლუსი და დაგეგმილი აქვს, ამას ემატება პარტნიორები გადახდებში, გადახდებში ემატება და ყველა ფომა დაამატა თავის გადახდებში და მე მაგის საპასუხოდ ანუ აღსანიშნავად ქონდა თავის რა ქვია ეს giveaway-ის პონტი რა, რომ $900 რაღაცას ჩუქრიდნენ დასასვენებელ იმას საგზურს ვიღაცებს, ვინც დავშეთ ლაითკოინს გადაიქცა და რაღაცებს აა ოკეი რა, ეს რაღაცა შეიძლება იყოს, ვთქვათ ეს რაღაცა ბენეფიტები ქონდა, მაგრამ თავის გათამაშებაზე და airdrop-ის გართულება აქვს და სექსიური airdrop-ს ეძახის მაგალითად თავის გათამაშებას, მე ვეხვდები რა განსხვავება, მაგრამ ოკეი. აა კი ხო, უბრალოდ ჩვენ და არ ვიცი რა, airdrop-ის ამბავი როგორ არის თვითონ თუ გააკეთებ და უნდა გააკეთო ჩემი აზრით, შეიძლება აი დიდი თევზი დაიჭირო და მაგ დიდი თევზი შეიძლება საერთოდ სხვა რაღაცები აკეთო, ანუ ინვესტირება ხო ისეთი ამბავია, თუ ინვესტიციას გააკეთებ რაღაცა ფაქტით და ჩვენ ძირითად ნუ მინიმალური ფაქტით აკეთებული ინვესტიციები, ვინც არ ტარგეტ ჩვენ მე დავთოს მაგალითად, ამ მინიმალურ ფაქტებს შეიძლება გააისე გააასო გააათასო და ასე შემდეგ და შემდეგ უკვე ჩამო ანუ ხო ტრეიდინგს მიყვე რაღაცები ისაო ტრეიდინგში და რა ვიცი, ძალიან ბევრი საშუალება აქვს, ძალიან ბევრი წიგნი არსებობს, ძალიან ბევრი მასალა არსებობს ონლაინ ვიცი შეგიძლიათ წავა. ზოგადად ატომაც არა, ხო, დროპები როდესაც არის ხოლმე, შეგიძლიათ ჩაუვიდეთ ამ დროპებს. კი, ცოტა შეიძლება ისე თქვა არაკომფორტული იყოს, თქვა და 5-ზე მეტის და გათვლა მოგიწევთ ან 2 წუთი და თანდახან ეზარება ადამიანს და ეგეც მესმის, მაგრამ ნუ მაინც უნდა გააკეთოთ ხოლმე, რა იცი რა ხდება რა. და სექსზე განსაკუთრებული გამავი არის ხოლმე. MicroStrategy გამოაქვეყნა მეორე კვარტალის ისა ქვია რეპორტი ანგარიში, სადაც ამბობენ რომ 2021 წლის მოგება არის $102 მილიონი. ანუ ფაქტობრივად წინა წელს შედარებით 91.6%-იანი გროს ზრდა. ხო, მაგარი. ესა მაგათი ისა, ნუ იქ ბევრი ანუ თვითონ ამაში ბევრი ისე წერა დეტალები რა, თუნდაც ბიტკოინი რამდენი აქვს, რამდენს გაუშვებენ, რამდენი არ ექნება, რამდენს კიდიან არ ყიდიან და ასე შემდეგ და ქეშის ექვივალენტი რამდენია და ასე შემდეგ. მაგრამ კითხულობ ალბათ რომ ქასოს NFT არტი რომ ქონდა. ჯამში 2 მილიარდზე მეტია შესული. ოა. 2 მილიარდზე მეტია.
ახალია. აი კობაქს ინვესტიციათი, ეო ბანკმა დაამატა ანუ ინვესტიციათი. და რა 28 ივლისიდან უკვე იქნება ტრეიდში და ამბავში და ფაქტობრივად გამოხმაურება აქვს შესაძლებელი სამკერდები გამოხმაურება. ეს ის ინვესტიცია არტია ჩვენ. კი, ჩვენ ხომ. ანუ მე რომ ხოლდავი? შენ ხოლდავ კიდე? აა, ეს გამიდი. მე გავყიდე. ანუ ძალიან ძალიან ჰაიპში გავყიდე და შესაძლებელი სამკერდები. ანუ მე მაგ ისე ის $5 ვიკიდე, $5. აა, მაგარი. არა, ხო ანუ ეგი წარსატილოა, safe, არა safe money. აა, $5 ჯავაი. ბატრილი მაგ safe money რა ძალიან მინიმალური თახი და $10 რა რაღაცა მიდეს. აი, სამე თუ გამოვა მაგისგან რაც, ნუ, აბიზი აქვს მე არ გონია, მაგრამ შეიძლება გამოვიდეს იყოს რა, ეგეთ ამბოში რა. მე ვაპატიეთ. ლეგენდარი საპორტ. ო. და ბიჭო, ეს ეს ახერა ტრეში კოინია. We have legendary support for 100 days. ვინარი ანეთი? ეს ასისტენტის მოიბარენჯი ჯოის უთხარი და ეგ გაიგო. აი კიდევ ერთ სიახლე მეგობრებო, ტრავალა წერტილი კომზე, შედი ტვიტერზე, ნახეთ ახალი გივევი აქვთ, ანუ გათამაშება. ესე იგი, და ამ OM დაამატეს, ანუ მანტრა დაო დაამატეს გადახდებში და ამ გადახდების გადახდებში დაამატების აღსანიშნავად ტრავალამ გააკეთა ესეთი ის მოკლედ რა, $300, სამი ადამიანი ხება გამარჯვებული, $300 გადაირიცხება ამ ადამიანებს. ეს არის ჯამში $900, ანუ უნდა დააფოლოოთ ტრავალაკომი და მანტრა დაო. მე უნდა რეტვიტი გავუკეთოთ მათ ამ პოსტს და ტვიტს და მე უნდა tell us what you would do with your gift card. ანუ gift cards რას გავუკეთებთ და ნუ დაიხურება 30 აგვისტოს ეს გათამაშება. ნუ რა ვიცი $300-ად ტრავალაკომზე წესით 2 მე ხაი ტიკო მაქვს ავთო შენთან რა. აი შენი აზრით რამდენი ბიტკოინი არის დამაინერებული? ოღონდ ჯერ აიპასუხო ვერსიებს გეყვი. 16.9 მილიონი, 18.5 მილიონი, 20 მილიონი და 26 მილიონი. სად? ზოგადად დამაინერებული 26. არა, 18.5 მილიონი. 18 მილიონი აცი ჯამში. აა, ოკეი. ხო, 18 მილიონი არის თორმე დამაინებული, მაგრამ შენ ის 18 მილიონი არა და დამაინებული გასო. ვიცი, ამნაირად. ხო, რატო კითხულობ? 21 მილიონია ჯამში, 18 მილიონია ბაზარზე გამოშვებული. ყველა დამაინებულია? ანუ დარჩა 3 მილიონი? 3 მილიონი დამაინებული, 3 მილიონი დარჩა თუ არა ეგეც გასმა არის შეიძლება დაკარგულია. ხო, დაკარგულია. ხო. ასე დაკარგულია და რაღაცნაირად დამაინებული. აა, მაგრამ არა, არა, ისე არის ეს მაინ დამაინერებული ისიც შედის დაკარგულია. აა, მე მეგონა ეგ ვოლეტზე. მე მეგონა სხვა რამეზე. მე მეგო ფო მივხვდი ასაც კითხე, აუ ამერია. ხო. ჩემბრალი. არა, არა. ანუ ისა, ჯანსა რიპლზე არის ერთი ამბავი რა, ასე კრიპტოტონი, კრიპტოტონი მარად. და რა ხდება? ჯრავე $22 იქცემა 2021 წელს და ნუ ისა ძოზე არის მე არ ვიცი რატო თვითონ სასამართლოს ამბებს აბამე რატო მე ვიცი maybe შეიძლებას კი ელკოინი მასწავლებელი ელკოინზე მოთქმები წავიგითხოთ ბარემ გიორგი პიტერ გიორგი გამარჯობათ ხალხო რა ტრეიდინგის დამოღებამდე და კურსი მოხდეთ გიო კურს მოხდავთ უბრალოდ პირველ ეტაპად უნდა მოხდეს ჩვენი აზრით რა ეგ ყველაფერი ეთროულად რო გაკეთდეს ხარისხი დაიკარგება თორე რა პრობლემაა ბევრს აქვს მაგალითად ეთროულად ხდავენ ყველაფერს და ნუ აქვს და მუშაობენ ჩაოლებად თუნდაც იღებენ მაგრამ რავი ანუ მე ჩვენას უყურებთ ერთი მინიმუმ 7 თვე მაინც დაჭირდება ამას რომ ეგ კურსი მოიხდოს კარგად და იგეგმოს და კარგ აქ ხალხთან ერთად გაკეთდეს ეგ ამბავი რა. ახლა აქ გახსენდეთ მაინც ამაი ჩუწავი მაგრამ ეგ არაფერი. მე ისე ერთი კითხვა მაქვს მაყურებელს რა ვთქო? ფანტასტიკური სენას სერვისი ასე თქვა. აი ეხლა რო გქონდეთ და გუწყვეთ რა, ეხლა რო გქონდეთ ერთი ბიტკოინი გაგიდიდეს თუ დაელოდებოდი და ხაიში გაგიდიდეს ოღონდ გუწყვეთ იმასაც რა. მაინც ესე საძაწერე რა. როდის არამ რამეს დაწერე მე შევიც ასეთი დაფასება მე შანსი არა არაფრის გამყიდველი არა ხო ისე ვიცი კი ათს ახსახა გიორგი ფერაც შემოდა TLMPH-ში ეგრე რა ბიჭო გიო არაფერი არ შეცვლა ფაქტობრივად TLMP-თან დაკავშირა ჰენდერშონდესი გააკეთა გუში როგორც მაცოს მე ლუკა როგორც გაგიხილა ჩარტი და რა კლების ტენდენციაშია და შორტზე ანუ თუ იმეს პოზე იყო და მოგება ქონდა უჩეთ რომ თოპდან გამოიტანა ახევარი მაინც და სტოპებით უჩეთ და სტოპის მიყოლოდა რა მაგას
და თუ დაუშვა ჩვენ ჰოლდავ მაგას, თუ ჰოლდავ საერთოდ ამ კოინებს, ხო საერთოდ დაანებე თავი აიგრა. არ უნდა გაინტერესებს საერთოდ რა სიზამს რა. აი ბიტბიტი წერცისა თუ ბიტბიტზე ჩვენ არა ეს პროექტები ისეთი რომ უცებ გაქრეს. ჩვენ ვიცით ბიტბიტი გახსოვს მე და შეკითხულობთ რაღაცებს. ანუ დამფიო 40K-ის ქვევითო არისო ბეარი შეიფიო რა. ანუ ბეარიშა არისო და ნუ იმედოვნებს რომ აი გიორგი არ გაყიდნენ დაახლოებით 10 წელი. Oh okay, მსალოგიო, სორია. Let's hope that ხო. 37K უნდა დაიჭიროს რა, 37000 თუ დაიჭესო, შეიძლება რაღაცები ის როგორ. 37000-ზე თუ ჩამოვიდა, ახლა ჩვენ მოვაჭრებს ვეთქი მაგალითად, ვინ მოვაჭრებს ახლა ჩვენს ხალხს ფანდრაიზერებს, რომლებსაც დევიდ გოქშტენის გადაეკეთა unfollow anyone who is beer. ყველა და unfollowit ვინც არიო beer-იო, არ მჭირდებაო ეს ხალხიო, რომელიც ჩვენ ყიტას აბინძუ აი ეს ქუასმა. და ჯოგი უნდა დევიდ გოქშტეინი თუ არა? აგი, მე ხო ამბობდი რომ მაგარი და არაფერი ყოფილა ეკაციც მოურა იმერა. წერ ბჭურ ერთ ყოველ ქუას წეს, აბა რას იკეთებით? ხალხი უწეს ამას ვიკეთებდი, იმას ვიკეთებდი. მაგრამ რომელიღაც იმის CEO იყო ეგ, რომელიღაც ტოკენის რა. აი, ყველა CEO იყო. იმის არა, კაი იმის პროექტის CEO იყო. აა, მაგაზე ვაპარაკობთ მე და შენე ხო. აი, ერთი კითხვა შემოვიდა, მაგრამ ტელკოინზე რამე სიახლე გააძლეთ რა თუ არის ვაფშეო და გიო ტელკოინზე სიახლე ის არის რომ როგორც მაშინ თქვით გადადიან ჯერ არ გადასულა სათაოფისი ამერიკაში და მაგ ამბებს ველოდებით რეალურად ჩვენ დაანჩენი ახლა მაგალითად თვითონ აპთან დაკავშირებით აპდეიტი მიდის იმიტომ რომ ბევრი ადამიანი იწეს მაგათ ვოლეტს და გადასვლამ მოთხოვნა გაზრდილია და მაგიტო ცოტა ისაა რა ამ ჯერჯერობით ახალი პარტნიორი ან ახალი რამე არ დავატებიათ ისეთი რა სერიოზული თორემ რა აქტიურად არიან არაფერს არ აკლებენ საერთოდ მე რასაც ვაყურებ უყურებ აქტიურად აპდეიტებენ თავიანთ კოდსაც თუნდაც რეპოზიტორშიც რო შემოწმო ტელკოინზე მიდის მაგარი მუშაობა 24 საათის განმავლობაში არის რა ერთი 240 ცულება 250 ცულება ჩაოლებულად არის ხოლმე 1 საათში ეს 2 საათში 2 საათში ხოლმე და 24 საათის განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანი ხო ძალიან ბევრი ცულები ხდება და რავი მე ხოლმე ველოდები რა ნაყიდი მაგარი რავი გადაცემაში ვიყიდე ლაივში და მე დავამატე არა ლაივში და იმის მერე ეგეთი აგვისტოში აპირებს PayPal UK რო ბიტკოინი თქვა აპა აპლიკაციაში დაამატოს ოფიციალურად რა. და მაგას შეიძლება რაღაც ბულიშ ამბავი მოყოს. ო PayPal UK აპირებს ბიტკოინს და PayPal აიფონის დაამატა მაგრამ აპლიკაცია ოკეი. და ეგეთ ნიუსებს იდეაში ლაიფში და იმაზე ლონგტერმში უფრო პრომოტება რეაქცია ვიდრე ეხლა. სადაც შეიძლება გქონდეს აი შეიძლება სალვადორის ამბავი რომ მოხდეს იგივე. აი მაგაზე უნდა დღეს საუბარი ხო ანუ პრაქტიკა რო გავითვალისწინოთ ჩვენთვის რა რა გააკეთა მაგალითად სალვადორმა და სხვა იმებმა. ანუ ინვესტორები შეუშვეს ჩვენ აზიარა ვართ მე თქვენკენითო რა იმას მაუხსნეს ჩვენ აზიარა პოლიტიკოს თქვენკენითო იმას მაუხსნეს პოლიტიკურად ფეხებს დაიკიდეს გარჩი ყველაფერი არაფერი რეფერენდუმი არაფერი არ ჩატარებულა ადგეს ჩაუშვეს გადახდებში დოლარზე იყვნენ მიმული ტიპები აუ უფასუნდებოდა დოლარი და სახე ეხეოდა მაგათ ეკონომიკას და იდეაში მაგათ ეკონომიკას ხარობის გამოც ეხეოდა სახე მაგ დოლარის ბრალი ეგ არ არის მეტად ჩვენ ვიყო დოლარზე მიმული სიმართლე გითხრა სკამ ლარზე რო ხარ ჩამოკიდებული და ევრობანკში ვიღაცა ტიპზე რო ხარ კოინი გვაქვს არა უბრალოდ 13000 ხარდია აი ვენესუელაზე არა ვენესუელაზე ფრეში არა გვაქვს მაგრამ ხო და ნუ ახლა აი ვენესუელასნაირი ფრეში კოინი შეიძლება აუზე დაებაცეს რომ ოკეი კიკი გეთხმებიათ ასე ის ხო იცი გუშინ 19 ანუ ვეილალეტი 20 მილიონი ბიტკოინი რაღაც ვოლეტზე გადავიდა ოკექსიდან რომელი ოკექსიდან გადავიდა ბიტკოინი ვოლეტზე ჯესდილით გადმოვიდა ვოლეტზე 10000 ბიტკოინი რეალი და გუშინ შენ რო ეგ მითხარი გამახსენდა რასაც მეუნები კიდე 17000 ბიტკოინი გადავიდა იმიდან coinbase-დან ანუ ვოლეტზე აპირიქით ანუ ვოლეტიდან coinbase-ზე მე რო გითხარი ახლა იქნება ყველაფერი თქო წიოკი და კივილწივილი თქო რა სავარაუდოდ როგორც ელოდებიან ან ხოიც როგორ შევიან რა სტრატეგიაც აქვს რა გადმოვაქვს ვა შორტი დავიდა ყველაფერი ესე ლონგზე და დაგეგრევე მე ვოლეტზე რა და თამაშები ნაკედიკე და ხა ის ვილალეტის ხო უშობს მაგას რა. ხო და ეგ ახლა მარტივი ამბავი და ამუღავენდა. ბიტბიტმა მე არ მახსოვს ო პერიოდი როცა 9 მწვანე ესა ტელეფონ და ერთგიანზე გადამოვა თუ რა. მაჟორიტარს მე არ მახსოვს. მარტის მე ბიტკოინს ეგეთი სათელი არ ქონია რა ქონა. მარტში ქონდა ერთადერთი მსგავსი მწვანე სათელი და ახლა და
რა მოვიდა ხოლმე. მაგრამ ერთადერთი რაც ვიცით ხალხო? აკუმულირების. მასკი არ არისო, გავლენიანიო. მასკის გარდა იქ ბევრი ადამიანი იყო, რომელიც გავლენიანებს ფაქტია. ბიჭო, აი როგორ რაღაცა ისი ხელოვნად ჰაიპი ხელოვნად შექმნილი ჰაიპისას და არ მევასება. როგორ ჩვენი ინდუსტრია მაშინაც იყო ეგეთი ის გასწავლს ავტო მაშინაც გავატრუფებს მაგ დაწილზე და მაშინაც ხელოვნურად თუ რაც გააკეთა მასკის გაცხადებას, ანუ სასახად მასკის გაცხადება არ იყო მაგ რაღაცები დაემატა. თავიდან კითხო, მაგრამ ახალახე ამაზონის ამბავი თუ ის ამაზონის ამბავი ხო ჩაიხსნა? კი, სასახა ჩაიხსნა. ანუ დარჩა რა, მასკის და ტესლას ამბავი დარჩა. არა, ამაზონის ამბავი მერე ჩაიხსნა, თორე თავიდან არ ჩახსნილა. არა, ეხა ხო ჩახსნილია. არა, ეხა ხო ჩახსნილია. ეხა ხო მიდი, ანუ გუჩინზე ჩაიხსნა და მიდიოდა იმის მე. მერე რა, მე ის იმას კი არნიშნავს, რომ ამაზონის ამბავი ჩაიხსნება, ეგრევე ხომ მოწამოვა. ანუ მე ეს არნიშნავს. ის კაცო ამაზონის გარდა და ელონ მასკის გარდა ხალხი იყო Microsoft-ის გავიდა სადა ეს ხალხი? აუ უყურე ლაიერს. ბაის უყურე და მასკი იყო მაგლაიში. ეს სტრატეგიის ხალხიც იყო იქ დამზარდა. მიგოს სტრატეგია ყოველ დამზე ლაპარაკობდა, მეო ჩემი რეზერვების 80% ისევ კიდულობოდა. აი და მასკმა, აი მარტივი არგუმენტი, მარტივი უმარტივეს არგუმენტი. მასკი გამოვიდა და თუ და დოგზე. და ზუსტად ჰქონდა 7%-იანი მატება, მეტი არა. კი მაგრამ დოგზე ბიტკოინზე ამხელა გავლენა მოხდა. აი მაგაზე მე ჩემი არგუმენტი მაქვს რა, რაღაცა დოგზე ეგ იწერება, რაღაცა მულტიპლიკაციური ტიპებით იწერება. აბა დაფამბო დოგი, ეგეთ რაღაცას და გამოვიდა და ტესლაზე თქვა გამოვიდა. შეხვედრა იყო. კი ბატონო, მიკროსტრატეგიის სასწავის იყო, მაგრამ ეგ მიკროსტრატეგია ყოველ დამზე იმას იძახის, ისო რა ქვია, ჩვენი გიმისი აქტივისო 20%-ს ბიტკოინში უშვებთ, მაგრამ არაფერი არ მომწონს. შენ თუ გინდა მიაწერე მასკს, მე ვერ დამარცხა, ვერცერთი ინდიკატორი. მასკი ხაურიანი არის, ამას ვერ დამარცხა, ვერცერთი სასახად მაგის ჯერ. ვერ დამარცხა, ვერცერთი ინდიკატორი, რომ მასკს არანაირი გავლენა არ აქვს ბიტკოინზე. მე ვაფშე ტექნიკურ ანალიზს დამსახურება რა მე ამბობ და ინტერნეტის დამბავია და მან მასკის შეხვედრები მე ტესლას 300000 კვადრატულმეტრზე ამბავი. ეგ სანამ საქმეში აღარ დაიქნება არაფერი ჰაიპი არ იქნება მაგას. როგორ არა ქონდა უკვე და ქონდა მაგას არ ქონია ეგ. ამჯერა მაგის თქო რა ვიცი რა გითხრა ხოლმე მეტი ამჯერა მაგის ამ მასკს რომ ახლა გავა. აი აბა ის იჯერა ის იჯერა და ჩოვლება. შეხედე დაიწყო ლაივი ხო? წამოვიდა პოზიციის სიგნალები. დაიჯერე ტიპები და აღზის არგუმენტირებულად რატო არ არის ბიტკოინი მაგალითად ბუნებრივად წარიდგა. დაიჯერე ეს ოროსანი ბავშვით ხმა ვერ გამიგო მე იყრავებდა თავს და ადგილო ვა ეს დებილი ყოფილა მართლა ვა და დაიწყო მოგზაურაზე მოხო ბოლოს ეს ლაივზე იყო ლაივზე ხო ამ მომარა ეგ წინაზე მოიხადა მაგა ბოდი შეცვლა და ყოფილა რაღაცა ლაივზე ახალ ლაივი იყო ბურისაიდანაც დაიწყო ხო და მაგ ლაივზე ვამბობდა მე გამოვიდა ტესტა და 300000 კვადრატულმეტრი რო ბურისაიდანაც დაიწყო ბული ანუ ახლა მაგა ბული რა ანუ მასკის გარეში მოხდა ეგ შეხვედრა არ მოხდა რა მასკა ხო თქვა რომ მოდი ასე ვთქვა მასში ხო მასკი რო ყოფილიყო მარტო რა შეიძლებაობა იგივე ექნებოდა კი არ იქნებოდა. ეგა დასკოლად ჩახსნა შეიძლება შორის. ვერ დამარწმუნებ ვერაზო თემის ხორის გავლობაში რომ მასკის გარეშე რომ მასკი სხვების გარეშე ჩატარებული ხო ეგ ბიჭო ელემენტარულ სამიზო ელემენტარულ დოჯი ყველა აი დანდერმა ის თუნდაც ჩვენთან აგერა პროდაქშნის დოჯი რანდერმა ის ყველა ისი დოჯი მასკის დამსახურება. ოკეი ბიტკოინი ბიტკოინი მასკის დამსახურება არიცია. მაგას მე არ ვამბობ. მე ვამბობ ფამფერზე ვამბობ, თორე ბიტკოინი არიცია, რაღაც ბილი სატოში რა გამოთოს და მასკის საერთო არაცი ეს რაღაც ზეულები. ბიტკოინის ფამფიო იყო მასკის გამოწეულიო. ბიტკოინის რომლის ბიუჯეტის, რომლის ასე ვთქვათ, ინვესტიციას ფაქტორიად არის დაახლოებით ბოლოში იყო 694 მილიარდი დოლარი და მე უნდა დავიჯერო ახლა რომ 614 მილიარდ დოლარს ელონ მასკი აკრიალებს ესე ნახერას ამბობ შენ აი ბაზარი არა შეხო თქვი რომ ისო მასკმა თვითონო რა ქვია გამოიყვანესო და ალაპარაკესო რომ ესე ყოროსანი ბავშვი ვითიშდაო თუნდაც ეგ რომ გამოიყვანეს ესე გავლენიანი ტიპი არის და ის მაგათრო ალაპარაკი ფარჩაკიტებია თქვა რა ამბობ არა ოკეი განსხვა მაგაში ვერ მომიტრიალე ფარჩაკიტებია არ ამბობ მე ვამბობ ძალიან მარტივ რაღაცას მასკს აქვს გავლენა ხო მაგრამ გავლენა იმხელა არ აქვს რომ მასკმა შეძლოს და ბიტკოინი დაფამბოს შეუძლებელი თუ საქმეში არ გადაიტანს მაგათ რო ამბობს მასკმა თქვა მე 300 კვადრატულ მეტრზე 300 კვადრატულ მეტრზე გავაშენე პანელებს და დადგან ბიტკოინის მაინერებს. თქვა, ამას ფაფი არ ექნება. მაგრამ მასკი შეყავს ტრაქტორი იმაზე რა კარგი. ჰავაის კუნძულებზე და ბიტკოინის ერთი მაინერი ძედა სიმბოლურად იდება პირველი. აი რაღაც მოხევი აქვს. დოჯი შემიაძრეთ რომ 10000 X რო გააკეთა მასკის დასახურება არა. აი ეს დოჯის საკან მასკის ანუ წარმოიდგინე კაცმა შეძლო რომ ის რო ანუ წარმოიდგინე რაღაც 0.0 ნორმალ რაღაციდან 0.60%-ამდე აიყვანა გავლენიანი როგორ არის ამ საქმეში. ბიჭო Ha ha ha.
მაგას არ გამოკვი შანსი არ არსებობს. აი შანსი არ არსებობს. აი მეზარება. დაგეზარება. აი კითხები არ გასვა მეზარება მაგრამ. დოჯი ანუ ბიტკოინზე ვლაპარაკობდი, ბაზრის მოსვლებების განზრდაზე ვლაპარაკობდი, მასკის ამ მასზე გავლენაზე ვლაპარაკობდი და მეუნები დოჯი რო გაიზარდა მასკის დამსახურებით. კი დოჯი რო გაიზარდა მასკის დამსახურებით. ეს რაშოშა ბიტკოინთან, ეს რაშოშა ბიტკოინთან და რაშოშა ბაზრის მოსვლებების განზრდაზე. ერთ-ერთი თავარი ფიგურანტია ხო? ერთ-ერთი სხვა. აა, ნუ, ერთ-ერთი სხვა. მასკის მასკის შეხედე, მასკის გარეშე რო ჩატარებ, რომ ეს არგუმენტი მიკროსტრატეგია რა მეთქვა, მიკროსტრატეგია სხვა ამბობს რა, 30-ის მერე ამბობს და ამბობს. აი, სიტყვაზე დამიჭირე, კაი ბაზარი არა, მაშინ იზვინი ბრა, ცო პარლესა დამაყენებს ახალ მარკებს. დამაშავებს, ცო. ეს ამ პლუსი ბიტკოინ მაინერი დამატებით ყვების წყარო რო არ კონდესო, დენი და დენი გამეთიშოს მოსვლის შემდეგ ავტომატურად არ გააგრძელებს მაინინგს. აა ყვების წყარო დამატებით ყვების წყაროში საუბრად გულისხმობს რა ვიცი ან ელექტროენერგია რო წავიდეს მაგას. აი ეს ამ პლუსთან დაკავშირებით ჩემი გამოცდილება მე რაც მაქვს ნიკა ეგეთი ამბავია რა. ძირითად შემთხვევაში ანუ ხშირ შემთხვევაში თვითონ გააგრძელებს. არანაირი პრობლემა არ იქნება. აი გამოერთვა ჩაითვა მე მაქსიმუმ 3 წლის განმავლობაში რაც გამიკეთებ არის სრული შეგერვა, მაგრამ ყოფილა 3-4 ჯერ ზუსტად შემთხვევა, როდესაც თვითონ კი ჩაირთო, მაგრამ ერორი ამოაგდო რა და მაგას უნდა გადატვირთო, ანუ და შეასრულო, ანუ და აი ეთქობა დამტვერილია და ისე უნდა გააკეთო რა. პერსონალს სულშილით ხარ ესე გვიულა ხოლმე კურთა ვავარჯიშებ ხათა ცოტა ვიღებს. არანაირი პრობლემა ახაც გაიარეთ, არანაირი პრობლემა არა. ხო, კიდე რა კითხვებია რაღაცები შემოვიდა რა. გიორგი რუსია მაგ ხელი არ აიწევა, ჩვენ არა ვართ ესეთ ხალხი და ხელი არ წევთ. ეგ ბევრს გვამია რომ ხელს აწევთ ჩვენ არა. უსწავთ. არა პრობლემა. აცადა ცოტა ხანი. Choose your weapon. Choose your weapon. არა, ეგრე არ წდება კრიპტო ბაზარი მარტივად, მაგრამ ხელები აიწევს. ეგ უნდა ბევრს უნდა და ეგ. ესე იგი. ვაპ, liquidity dividends protocol price, ID, ამაზე თუ ხსენეთ რა ეთერიუმის კონტრაქტი თუ არის ძაღლი, ეს რა არის ბიჭო? ჩარტი ნახე დედასვისავ. აა, აკარიკიდო. აკარიკიდო ნამდვილად. აი, ესეთი რაღაცა, ჰაი პრო, ოლტაიმ ჰაი ეს არ მგონია რომ მოხსნა, მაგრამ თუ მოხსნა, მიუხედავად ამისა, ჰაიპში არის ძალიან და მაქსიმუმ რაც მოუგო, რა ვიცი. აქედან იქნება სადღაც 50-60% და თუ ეგეთ კოინებს უმიზნებ 50-60% დიდი არაფერი არა იმ რისკთან შედარებით რა რისკის უნდა აიღო liquidity dividends მსგავს სამდენთა რა, მაგრამ საინტერესო ამბავია. თამაზი მაინტერესებს ვაფშე რასაკეთებს საერთოდ რა ამბავია. მანამდე შენ თუ გაქვს ლუკა რამე სიახლე გააცანო ჩვენს ციგრებს. სიახლე ეს აი იმაზე გვინდოდა ლაპარაკი რა ალბათ ბიჭო. აი ეს რიპლის ამბავ ხო აი სასამართლოზე თუ ჩვენ რომ შეიძლება საზრდი და ბევრი ხოლმე რეალურად ჩვენ იმის თქვა ჩვენს ესე თქვა ვინც გიყურებენ ბევრი წერდა ხოლმე რიპზე რა ხდება რა ხდება და აი ვიცი ესე ტვიტერი ტვიტი შენ სტრანგ სიმართლე რომ გიცხადე არ ვიცი მე ვერ ვხსნი ამას კი ბატონო აღაშ მოკობის ასე აი უბრალოდ მე ვერ ვხსნი ანუ რატო შეიძლება 20 დოლარი გახდეს და თან ასეთი ფამბი კონდეს ყველა ნუ ეგეთი რაღაცა თუ მოხდა ალბათ ბევრი ჰოლდერს გაუხარდება რა მინიმუმ ძაან იმდენ რომ ვიცი რომ ტიპები აი ესეთი ამბავია 20 დოლარი რიპლის რა ვიცი მარტივი ამბავი არ იქნება მაგრამ ბიჭო, ინ ექსეკუტივ მადაწერა, აი still think რომ ან ბიტკოინი მგონია, რომ ისე 50-იაო, თუმცა ეს რაღაცა ჩემი ის არის რა. მაგრამ ბევრი ვერსიებია, მაგრამ რა ვიცი, ერთ ვერსიას ჩვენ ასე ვაწვევით, რადგან გავაკეთეთ გახსნილი, რადგან გავაკეთეთ, რადგან გავხსნით პოზიცია, არის რომ short out ჯიგულად. ფაქტობრივად 40,000-დან აა ნუ ახლა ცოტა X-ი აწიეთ, ცოტა გაგვეპარა. 14X-ი დავაყენეთ, მაგარი სტუმარი ყავს აქ, ვიცემინებს ხედით. მუნგე გაძი ხელი ძმო. აგი დაგე პატარა ცუგვარი. ელონ მასკის როგ ჯენა ძახს მოახებ ხელს მე შევწოს მაგები. პატარა ცუგვარი პატარა. არა მე თვითონ შეც ელონ მასკის ჯენა ძახს. ბიჭო მაგის ის არ ჯენა ეგრის არა. ბიჭო დოგი დაამატა ტრავალამ მაგის იმაში. დოგი დაამატა ტრავალამ დაამატა კიდე რამოდენიმე სანაკემ და უი მართლა რა გვაიწყდებოდა. სანდა ეს ვებზე არის გებაზრებოდი და ხალი პროექტი რომელიც არის და რომელიც იქნება პირველი ადაზე დაშენებული დექსი თუ იცით მითხარით. დექსი პირველი დექსი იქნება ადაზე დაშენებული. რა თავარი ადას smart კონტრაქტებმა მოუსროს. მაგ შემთხვევაში ხალხო მაგ შემთხვევაში და ახალი პარტნიორი გამოუშვათ ინდიგო. და ინდიგო CEO, ანუ ინდიგო როგორც ინდიგო ტოკენი. ანუ ხო რა ფაქტობრივად ეგენი არიან იდეაში. აა ეს
ინდიგო კომპანია არა არა ან ინდიგო ტოკენის სამბავი არის რა ინდიგო CEO გახდა Sunday Swap-ის ტექნიკური გუნდის წევრი და რა ვიცი ძალიან ხოძი არის რა ნაკინების ამები იქნება რა სამაროდ ეგეთ ტოკენის გამოუშვებელი ცანაყინეებს ახლა და მაგარი ცუკა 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 აი შეიძლება ეს მოგრეცილი რა ისუინე ეს რა არის არ მე ვერც მოვიდა აი ტიგარ აა თუ კიდე გეიმს მე მგონია რომ არ ვიცი ტელკოინის 2 დოლარის მეც მჯერა ჩემო გიორგი აა ამიტომაც მჯერა სადაც შორის არის ტვიტერზე ხებით ხო თქოს ჯეს შემხვდა ბიჭო ეს ტელკოინი ზა იმაშია რა ბევრი წეს ტელკოინის ტელკოინის კონკურენტი რეალურად არის რედიო თუ რაღაც ეგეთ ტოკენი რა მე არ მახსოვს სახელი ზუსტად, თორე ისი ძალიან კაი პროექტია. ძალიან კაი და აი რომელი აჯობებს, უბრალოდ ტელკოინმა ახლა გააკეთა კაი. ამერიკაში რომ გადადის, იქ ნახოთ რა სიზამს. ჰედ ოფისი ჯერ ვერ მოაწოს, უკვე თვენახევარია გასული და მართალია ახლა ესე როგორც ჩვენ დახტება საქართველოს ქუთაისიდან თბილისში გადადის ჰედ ოფისები უცებ. ეგრე არ ხდება იაპონიიდან ამერიკაში გადახვიდე, მთელი ბიუროკრატიული ზომები უნდა გაიარო, მაგრამ რა ვიცი, მე მჯერა მაგალითად რა ტელკოინის 2 დოლარის. ასე უყურებ ინდიგო არის კი ნაპინის ფირმა გიორგი უბრალოდ ამ შემთხვევაში ეს ის ინდიგო არ არის რომელიც ინდიგო თქვენ გონია მაგრამ კი მსგავსი ინდიგო არის ანუ მსგავსი კალიბრის მსგავსი დონის მსგავსი ლეველის ინდიგო არის ანუ რომ ტოკენის საწილში არის რა თაკი კომპანია არის იურიდიულად მაგრამ ფაქტობრივად ერთი სასტავი არის რა ეგ ამბავია ასე საბარ ნახე როგორ აქენ დავუშვდობოთ რა ვიცი ალა რა ვიცი კითხები თუ გაქვთ მეგობრებო გამოუშვი დღევანდელი დღე ცოტა სიახლეების და ასე დამეწყო და ლაიქ და გინდა რომ რაღაცა ბოლო დღე აკლიაში და თან რაღაც შეხოდრაც გვაქვს და ესე ვთქვათ ეს არის აქედან აბა თუ გამოუშვები კარგად მოდი აბა ვიცი არის ჩვენი გადაცემის სპონსორია მეგობრებო მოიცა ამას ასე მოვიხსენე წამი თორე დავტანჯა ჩვენი გადაცემის სპონსორია მეგობრებო. გამიდექი ვერჩი, ვადექი, აი. რა ვიცი, ვერ მიგვდი რასაპირებდი. ავდგეთ რა, მე შევეცეს. პირეული დასრულებულია, მეგობრებო, არ გადახდოთ 1 წუთი ძმა დავთავრებინეთ ეგეთი ამბავია. პირეული დასრულებულია, მეგობრებო, ანაკლიაში მოვჭით. ჩვენი არის აუზია სასურაოს თან და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურეთ, ძალიან დიდი მადლობა რომ ანაკლია სასურაოს. ასე ჩვენი გადაცემის სპონსორია მეგობრებო, coin.gg. ეგ არის რა პოზიტიური დღეს გისურვებთ, დიდი ამბავი და გამოიწერე ჩვენი ახი და გაფანდრაიზეთ და ალბათ დარჩი ჩვენთან. მე დავასრულებ. იგი დავასრულებ. აუ ბიჭო, მე ახლავს და ზივის დედავადი. კრიპტო ბაზრის სპონსორია CoinMania. შენი საიმედო თანამგზავრი თავისუფალ მომავალში.